იყო საოცარი სიხარული. მინდა რომ ეს სიხარული შენც გაგიზიარო. აღდგომის დღესასწაულზე მივიღეთ არაამქვეყნიური სიხარული. ეს სიხარული აღემატება ყველანაირ ამქვეყნიურ სიხარულს, წარმატებას, ბედნიერებას თუ დიდებას. წარმოიდგინე, რომ ღმერთი, სამყაროს შემოქმედი, შენთვის გაეკრა ჯვარზე, მაინც უყვარხარ. ცხოვრებაში ვერაფერი ისე ვერ გაგაბედნიერებს, როგორც ღმერთთან ერთად ყოფნა. რაც მთავარია, ეს არ არის მხოლოდ აღდგომის სიხარული, რომელიც მაქსიმუმ ერთი კვირა გაყვება. ეს სიხარული ყოველთვის შეიძლება რომ გქონდეს, განსაკუთრებით მაშინ, თუ ყოველ კვირას ეკლესიაში დადიხარ. გილოცავ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს და გისურვებ, რომ ეს სიხარული შეგენარჩუნებინოს. მეტი ასეთი ვიდეოებისთვის სულიერ თემებზე არ დაგავიწყდეს, რომ გამომიწერო და შენს მეგობრებსაც გაუზიარო ეს ვიდეო.